ამ სტორების ნახვის შემდეგ ჩემი ცხოვრება უფრო და უფრო მოსაწყენი ხდება. ვიღაცეები სანაპიროზე მზეზეტკვებიან და ერთადერთი რაც მე მახარებს არის ის, რომ ვუყურებ როგორ ამოძრავებს მძინარე ბოგდანი ულუაშებს ღვინვის დროს. ხალხო რაღაც საშინელი მოხდა. ეს რაღაც ძალიან საეჭვოა. დედას რაღაც დაემართა ბავშვებო. ეს კითხვა თუ განცხადება? ეს ფაქტია, მან უცნაური სტორი დადო. კარგი, ეს სიახლე არ არის. გახსოვთ, ბათთან როგორც ეკავდა? ამჯერად მართლაც რაღაც მოხდა. აი, მოусმინეთ. ხალხო რაღაც საშინელი მოხდა. გაიგეთ ეს? დედამ თქვა რომ რაღაც საშინელება მოხდა და ეს სტორი მთავრდება. იქნებ ინტერნეტი აღარ აქვს. დამშვიდდი. ძალიან ღელავ. კარგი, მაგრამ მან მხოლოდ იმის თქმა შეძლო რომ რაღაც მოხდა. ასე რომ ეს შეიძლება ნებისმიერი რამ იყოს. მაგალითად, რაღაც საშინელება მოხდა. ჩემი საყვარელი ფრჩხილის ლაქი აღარ იყიდება. რაღაც საშინელება მოხდა. ჩემი შვილები იდიოტები არიან. სულაც არ არის სასაცილო. კარგი რა, ნიკო, შეწყვიტე პანიკა. ტყუილად პანიკობ. არ ჯობია რომ მასთან დარეკვა სცადო? მართალია. მიდი, იჩქარე. ტელეფონი გამორთულია. ახლა პანიკა დავიწყო? რა მოხდება თუ ის გაიტაცეს? ნუ ღელავ, ნიკოლ. ბოგდანის გარეგნობაში უპირატესობები აღმოაჩინე. ასე რომ დედის პოვნა ძალიან ადვილი იქნება. კი, უპირატესობები. ნაკლოვანებების პოვნაში თავს არეულობაში ჩაიგდებდი. მე მხოლოდ პლუსები მაქვს და არასოდეს მინუსები. კარგი, სად შეიძლება იყოს დედა? იქნებ ის სამზარეულოშია? შეწყვიტე ქალების უფლებების დარღვევა. რატომ ასოცირდებიან ქალები ყოველთვის სამზარეულოსთან? მაგრამ მართალი ხარ, ჯობია შევამოწმოთ. კი, მათ სივარი არ დაგავიწყდეს. რა იყო მერე? მე ყველაფერი უნდა შევამოწმო. იმის გასაგებად თუ სად უნდა ვეძებოთ დედა? უნდა გავიგოთ სად იყო ის ბოლოს. როგორ გავიგოთ? ჩვენ ექსტრასენსები არ ვართ. ზუსტად, სტორები მინიშნებას არის დედა. წავიდეთ. ხალხო რაღაც საშინელი მოხდა. და რა ადგილია ეს? ვერ გავიგე. მხოლოდ მის სახეს ვხედავთ. სულელები, ბიჭები დეტალებს ვერასდროს ვერ ამჩნევენ. წარმატებები თქვენს მომავალს. რა დეტალებს გულისხმობ? ხუმრობ, ხო? შეხედე როგორ ეცემა შუქი. კარგი, და რა მოხდა მერე? აშკარაა რომ მზის სხივები პირდაპირ ოთახში შემოდის. ზაფხულში მზე დასავლეთისკენ ანათებს. დედას ოთახი კი დასავლეთისკენაა მიმართული. ეს ნიშნავს რომ ვიდეო ოთახშია გადაღებული. სერიოზულად? სინათლით გამოიცანი? დიახ, და შპალერი. წამოდით, ოთახში ავიდეთ. ვაუ, რა არეულობა! როგორი არეულია? თითქოს ყველა ვლად A4-ის გამომწერი აქ იყო. კარგი, როგორც ჩანს დედა სადღაც მიდიოდა. მართალი ხარ, ნიკოლ. და როგორც ჩანს ის ძალიან ჩქარობდა. ანიამ თქვა რომ მოუწესრიგებელი ხარო. საინტერესოა ვისგან აქვს ეს თვისება. ეს ყველაფერი ძალიან უცნაურია. კი. როგორ არ არიან ტარაკნები ასეთ არეულობაში? ეს არ მიგულისხმია. და რას გულისხმობ? დედა არასდროს ტოვებს არეულობას. ის ურჩევნია რომ დეპოზიტად ლომბარდში დამტოვოს, ვიდრე ოთახში მიმოფატული ნივთები ჰქონდეს. მართალია, ეს სუფთა ადამიანის რეპუტაციის დასასრულს ნიშნავს. რას გულისხმობ, ნიკო? მე ვფიქრობ რომ რაღაც საშინელება მოხდა და დიდი ალბათობით დედას სადღაც ეჩქარებოდა. რა მოხდება თუ ის გაიტაცეს? კი, რა თქმა უნდა გაიტაცეს. და მას რამდენიმე წუთი მისცეს ჩასასმელად და მაკიაჟის გასაკეთებლად, მაგრამ მას არ ჰქონდა დრო რომ მათგან გაქცეულიყო. ხალები არიან, რამდენიმე საათსაც კი ხარჯავენ მაკიაჟის გაკეთებისთვის, რათა ნაგავი გაიტანონ. ეს ასე არ არის. რაღაც მართლაც საშინელება მოხდა. უნდა მოვემზადოთ. დედა, აუცილებლად უნდა ვიპოვოთ. გეთანხმები, მისი ღვეზელები უბრალოდ მშვენიერია. მაშასე, დავიწყოთ ამ საუკუნის გამოძიება. მე მქვია მის ჰოლმსი. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, ბატონო ვოტსონებო. მოიცა, ნიკო, და რატომ ყავს ერთი შერლოკ ჰოლმსი და ორი ვოტსონი? ლუზერები ვით გამოვიყურებით? არა, სულაც ერხათ ლუზერები ბავშვებო. მე ერთადერთი ჰოლმსი ვარ და დემ მხოლოდ ერთი ქუდი გვაქვს. მოდით გადავწყვიტოთ ჯეილანის მიხედვით, თუ ვინ იქნება მთავარი. გონი ასე უფრო სამართლიანი იქნება. ეს აშკარაა, ვის შეუძლია ქალის პოვნა ყველაზე უკეთ? რა თქმა უნდა სხვა ქალს. კარგი, ქალო. რაიმე მინიშნება გააქვს? ან თუნდაც სამხილი? კი, ასეა. ტადამ! მერე რა? როგორ დაგვეხმარება ეს გასაღებები დედის პოვნაში? ანუ ახლა რა გამოდის? მანქანის მოპარავს ვთავაზობ, რომ ტანია უფრო სწრაფად ვიპოვოთ? თქვენ შემდეგ გითხულობთ თუ რატომ არ შეიძლება რომ შერლოკები იყოთ? დავიწყოთ დასაწყისიდან. ეს მანქანის გასაღებებია, არა? სწორია. ეს დედაჩემის მანქანის გასაღებებია, არა? სწორია. დედა სახლში არ არის, ხო? სწორია. მან გასაღები სახლში დატოვა, ხო? კარგი, მერე რა? ღმერთო ჩემო, ნუ ხარ ასეთი სულელი. როგორ ვერ ხდებით? ეს ნიშნავს რომ დედაჩემი სადღაც ფეხით წავიდა და ეს ნიშნავს რომ ის ადგილი, სადაც იგი წავიდა, აუცილებლად ახლოს უნდა იყოს. ბინგო! წავედით ქუჩაში.
როგორ გავიგოთ საიდან დავიწყოთ? ჩვენთან ახლოს ბევრი ადგილია. რთულია. დედას ყველგან წასვლა შეეძლო. კარგი, გარწმუნოთ რომ ის არც პირდაპირ წასულა და არც მარცხნივ. საიდან იცი? იქ რამდენიმე საკონდიტროა. დედა ყველანაირად ერიდება მათ, რომ თავშეკავება არ დაარღვიოს და რაიმე ტკბილეული არ იყიდოს. მართალია. ერთხელ ნახე სამზარეულოში იჯდა, კოვზით ნამსხვას ჭამდა და ნანობდა და ტიროდა. არ უნდა დაეჭამა და ძალიან განიცადა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ იგი უნდა წასულიყო მარცხნივ. ვაუ, შეხედეთ ბავშვებო, სუპერმარკეტის ფასდაკლების ბარათი. ვაუ, 15%-იანი ფასდაკლება. იქნებ გამოვიყენოთ? ერთი კინდერის პერსონაჟი ძალიან მინდა რომ ყავდეს. ის Brawl Stars-იდან არის. ეს ფასდაკლება იდეალური იქნებოდა. არ შეგვიძლია. ეს ჩვენი ბარათი არ არის. ჯობია დედაჩემის ბარათი გამოიყენო. ზუსტად იგივეა. ყველაფერი კარგად გაქვს? მინდა შეგახსენო რომ შენ შერლოკი ხარ და არა მეძებარი ძაღლი. ძაღლი, მართალი ხარ ბოგდან. ძაღლი. ჟენია, როგორ ჩანს ნიკოლი გაგიჟდა. ვერ ხვდებით? ამ ბარათს ძაღლის სუნი ასდის. იმ სუნიანი ძაღლის სუნი, რომელიც გამოდვეებით ღებს და მაღიზიანებს. რა? როგორ მიხვდი ამას? როგორ დაგვეხმარება ეს? ბავშვებო, აქ მხოლოდ ჩვენ გვყავს ძაღლი. ანუ ეს დედის ბარათია? ესე იგი მაღაზიაში შევიდა და ხელიდან გაუვარდა? ჩვენ ბრწყინვალე დეტექტივები ვართ. მაღაზიაში გავიქცეთ. როგორ გავიგოთ ის აქ იყო თუ არა? უნდა ვკითხოთ ადამიანს, ვინც ყველაფერი იცის ამ სამეზობლოში მცხოვრები ყველა ადამიანის შესახებ. სუპერძალებიან ადამიანებს გულისხმობ? კარგი, გადაჭარბებულად შეაფასა ჩემი ნათქვამი, მაგრამ სუპერძალებსაც არ აუშავს. ანუ, გინდა თქვა რომ უსახკაროს უნდა ვკითხოთ დედა ჩვენი ნახა თუ არა? ის უბრალოდ უსახკარო არ არის. მისი სახელია სლავიკი. ის ძალიან ჭკვიანია. ის უნივერსიტეტში პროფესორი იყო, მაგრამ მან მთელი ხელფასი კაზინოში წააგო. ხო და ცოლმა სახლიდან გააგდო. ის უმუშევარია, მაგრამ მაინც ძალიან კულტურული ადამიანია. კარგი, რატომ ფიქრობ რომ ის დაგვეხმარება? ის მზადაა დაეხმაროს ყველას ყველაფერში. საფასურის სანაცვლოდ რა თქმა უნდა. კარგი, წავიდეთ და ვკითხოთ მას. რატომ დგავართ აქ და ვფიქრობთ? ხო, როგორც ჩანს უსახკარო ადამიანს კულტურული ჩვევები დაავიწყდა. კარგი რა, მისი მანერები ნამდვილად არ გვაინტერესებს. ჩვენ უბრალოდ გვჭირდება რომ დაგვეხმაროს დედის პოვნაში. უკაცრავად. დაგვეხმარებით ბატონო? დედაჩემი დაკარგულია. და რით შემიძლია რომ მე დაგეხმაროთ? მე რომ თქვენი დედა ვიყო, მე ძალიან დიდი ხნის წინ გავიქცეოდი თქვენგან. ალბათ რთული უნდა იყოს სამი გონებრივად ჩამორჩენილი ბავშვის გაზრდა. ჰეი, ჩვენ გონებრივად ჩამორჩენილები არ ვართ. კარგი, ყოველ შემთხვევაში ყველა არა. ამას ასე არ ვიტყოდი. ბატონო, რაც ქვია, უნდა ვიცოდეთ, დედაჩემი ხომ არ გინახავს? დაგვეხმარე რა? ყველაფერი იცი. იცი ვინ დადის ამ მაღაზიაში, იცი რას ყიდულობენ აქ და სხვა ჭორებიც იცი. ჭორიკანა ბებოსავი ხარ, რომელიც აიმიდან იყურება. კარგი. მოწოდებული ინფორმაციის საფასური რეგულარულია. ზეხვეულის შეკრა და 2 შოკოლადის ფილა. ახალგაზრდებო, ეს ჩემი ძველი ტარიფებია. ახლა უფრო მაღალი ფასების სია მაქვს. გარდა ამისა, შოკოლადის ფილა და კოლა მჭირდება. გთხოვთ, გაითვალისწინეთ, რომ კოლა უნდა იყოს აუცილებლად უშაქრო. შაქარი ტვინისთვის ძალიან ცუდია. მე კი განათლებული ადამიანი ვარ, ანუ მაღალი საზოგადოების ადამიანი ვარ. გაიქეცი მაღაზიაში, ჟენია. რატომ მე? მისმინე, რადგან მხოლოდ შენ შეგვიძლია გენდოთ. ეს უაღრესად საპასუხისმგებლო ამოცანაა. ცოტა საეჭვოდ ჟღერს, მაგრამ მაინც ძალიან მიხარია ამის მოსმენა. ეს ზეხვეული შეუფერებელია. შიგთავსი ამაში არც ისე კარგი არ არის. ამას მე არ შევჭამ. და შოკოლადი თხილით. ყველა მისის რომ თხილს არ ვჭამ. მე თხილზე ძალიან ცუდი ალერგია მაქვს. ძალიან ცუდი იყო ეს შენი მხრიდან ახალგაზრდავ, რომ ეს არ გაითვალისწინე. შეწყვიტეთ ხო? ვერ ხედა რომ გვიჭირს? დედა დაკარგულია და დროს ტყვილად კარგავ. კარგი, დედა თქვენი ვნახე. ხოდა ის მაღაზიაში იყო, ვიღაც კაცს ელაპარაკებოდა. მერე ისინი ერთად გარეთ გავიდნენ და მან შავი ყუთი მისცა. ყუთი საკმაოდ საეჭვო იყო. შეიძლება იარაღი იყო, შეიძლება სხვა რამე აკრძალული ნივთი. მერე ეს ყუთი დედა თქვენმა აიღო. შემდეგ ის მანქანაში ჩაჯდა და წავიდა. საით არ ვიცი. გონი რაღაც საეჭვოს აკეთებს ის. მოიცა. კარგი რა, მე ამ ყველაფრის საერთოდ არ მჯერა. ერთადერთი საეჭვო რამ, რაც მას შეუძლია, არის უმი ხორცისა და ხილის ერთი დანით დაჭრა. შეიძლება ერთი წუთით გამოხვიდეთ, ბიჭებო? აშკარაა რომ იტყუება. ამიჯერეთ. დანია უცნაურად იქცევა. რა მოხდება თუ ის მართლა რაღაცას მალავს და რაღაც საიდუმლო ორგანიზაციისთვის მუშაობს? ან იქნებ სერიოზულ პრობლემებშია? რა მოხდება თუ ის გაიტაცეს? მოიცა. რატომ გონია რომ უსახკარო იტყუება? უბრალოდ შეხედეთ მას. ის უცნაურია. ახალგაზრდებო, მე ცოტათი პოეტი ვარ, პოეტი რთული ბედით.
კაზინოში გავატარე მთელი ცხოვრება და დავკარგე ჩემი მომხიბვლელი საყვარელი ცოლი. ახლა აქ ვზივარ სკამზე და ვოცნებობ რომ ლანჩი მაინც ვჭამო ხოლმე. რაიმე ცოტათი გემრიელი, აი მაგალითად ბურგერის მსგავსი. კარგი, მართალი ხარ? მართლაც ცოტა უცნაური ჩანს. კარგი რა, მე ჩემი ფული მისთვის გადახდაში დავხარჯე. საჭმელი ვუყიდე. შენს ფულზე უფრო სერიოზული პრობლემები გვაქვს. მაგალითად ის რომ დედა მენატრება. სახში უნდა გავიქცეთ. იქნების უკვე დაბრუნდა. ან შეგვიძლია სხვა მინიშნებების ვიპოვოთ. ჰეი, სად მიდიხართ? ახალგაზრდობა ლირიკულ პოეზიას საერთოდ ვერასდროს აფასებს. ჰეი, ბავშვებო, როგორც ჩანს დედა სახში დაბრუნდა. ან სხვამ გააკეთა ეს ყველაფერი აქ. როგორც ჩანს მან თავისი ნივთები ჩაალაგა მოიცადეთ. მან გადაწყვიტა ჩვენი მიტოვება? და მანქანის გასაღები აღარ არის. მოდი მანქანისკენ გავიქცეთ. ის ჯერ არ წასულა. არა, დავაგვიანეთ. სად უნდა ვეძებოთ იგი? მას შეეძლო რომ მანქანით ყველგან წასულიყო. ჩვენ იდეალურები არ ვართ, მაგრამ როგორ შეიძლება დედაჩემმა მიმატოვოს? ეს უბრალოდ ძალიან მეტისმეტია. ხედავთ და კონვერტიც. მოდი დავიღოთ. გონიათ რომ ეს აქ დედას დაუვარდა? სხვა ვინ? აქ ჩვენ ერთადერთი ვართ, ვინც მანქანას აჩერებს. ყველა ადეკვატური ადამიანი თავის მანქანას საპარკინგი ადგილას აჩერებს. ჩვენ კი აქ ვაჩერებთ და სახონდე 1 კილომეტრს გავბივართ. კარგი, მიდი გახსენი. რას გულისხმობენ ეს ციფრები? იქნებ ტელეფონის ნომერია? მისი ტელეფონის ნომერი? არ ვიცი. იქნებ შეყვარებულის. გონია დედამ გადაწყვიტა რომ რომელიმე შეყვარებულთან წასულიყო და ჩვენ მიგვატოვა? დასკვნა ისაა რომ დედაჩემმა ნამდვილად გადაწყვიტა ჩვენი მიტოვება. მან არაფერი თქვა. ბავშვებო, გონი ვიცი ეს რაც არის. ეს ტელეფონის ნომერი კი არ არის, ეს კოორდინატებია. კარგი, ჩაწერე ისინი შენს რუკაზე და მაშინვე წავიდეთ იქ. კარგი, ახლოს ვართ. ბავშვებო, გონდი დედას ხედავ. დაიმალეთ. ჩემოდანი აქვს, როგორც ჩანს ვიღაცას ელოდება. არ შემიძლია დაჯერება. მან ისე გადაწყვიტა წასვლა რომ ჩვენთვის არაფერი არ ეთქვა. მე აქ ვერ დაველოდები. მე მას ყველაფერს ვეთქვი. გამარჯობა დედიკო. არ გსხვენია? როგორ შეგეძლო ჩვენი მიტოვება? ვიცი რომ იდეალური ქალიშვილი არ ვარ, მაგრამ ეს არ არის მიზეზი რომ ბედისანაბ არ ამიმატოვო. ოჯახშე, რასე დაპარაკობ ნიკოლ? შენს ყვიტე ისე მოგცევა თითქოს არაფერი არ ვიცით. ვიცით რომ სამუდამოდ გინდოდა ჩვენი მიტოვება. ვითომ არაფერი არ იცი? ნივთები უსიტყვოდ ჩაალაგე და ახლად გახარ აქ ჩემოდნით ხელში. ხო, დედა, მარტო ნუ დაგტოვებ, ჩურჩელს მთელი ცხოვრება გავრეცხავ. შენს ნივთებს აღარ ავიღებ, უღუნ ამიგვატოვო. ხო, გემუდარები დედა. შენ ამას პირდები, ნიკოლ? გპირდები. და ჩვენც გვპირდებით. მეც ყველანაირად დაგეხმარები. კარგი, თუ ასეა არცას წასვლას არ ვაპირებ. მე აქ დავრჩები. მართლა. Yes! Yes, ჩვენთან რჩები, მაგარია. ანია, და რატომ იცინი? ღმერთო ჩემო, რა სასაცილოები ხარ. რას გულისხმობ? მე უბრალოდ გასაკეთებლად მიმქონდა ჩემოდანი, იცით რატომ? ერთ კვირაში დასაშენებლად მიფრინავთ და თქვენ გეგონოთ რომ მე მიგატოვებდით. რას გულისხმობ? გულისხმობ რომ ჩემოდანის დაზიანება ერთ-ერთი საშინელი რამ იყო, რაც მოხდა? და შენს ნივთებს რა დაემართა? სახში რომ მივედით საწოლზე აღარაფერი იყო. ისინი გაქრა. რა თქმა უნდა, არაფერი იყო, რადგან ისინი გარდერობში შევინახე. აბა თქვენ რა გეგონათ? კარგი, გინდა თქვა რომ ჩვენი მიტოვება არ გინდოდა და ჩვენ ბევრი დაპირება ტყუილად მოგეცით? ხო, ასე გამოდის. გილოცავთ ხალბატონებო და ბატონებო, ჩვენ შერლოკები კი არა, ლუზერები ვართ. კარგი, სინამდვილეში არა, ეს უბრალოდ ჩემოდანი არ არის. ეს იმ საიდუმლო ორგანიზაციის ჩემოდანია, რომელთანაც მე ვთანამშრომლობ. რა? გითხარი მეტი. არავითარ შემთხვევაში, მაგრამ მათ თქვენს დასჭირდებით. ისინი დაგეკავშირდებიან. შოკირებული ვარ. ეს ჯერ კიდევ არაფერია. მალე ყველაფერი დაიწყება. როდის? ბოდიში, უნდა წავიდე. ხო, კარგი. როგორც ჩანს, მალე ახალი რაღაც გველოდება. 3, 2, 1, 0 თქვენ მის ნიკოლის არსე ხართ. მადლობს რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და არ დაგაუწყდეთ და ლაიქება. ნახვამდის.